თქვენი აზრით რა აწუხებს სოფლის ახალგაზრდობას? ამაზე ლაპარაკი რო დავიწყო, ალბათ მთელი დღეც არ მეყოფა, მაგრამ მაინც ვიტყვი, ძირითადი რაც არის და რაც გვაწუხებს, ეს არის ალბათ გასართობი ადგილები არ არის, არაფერი არ არის, ვაფშე აგერ ფუნქციო შენობები არის, პატარა ხელის შევლევა ჭირდება და დიდი საქმე გაკეთება, პატარა რო ხელი შევავლოთ და რაღაცას დაამსგავსოთ, პოლი არ არის, ფანჯარა არ არის, კარი არ არის, მარტო გადახურულია და მარტო წვიმის დროს თუ შეგიძლია გამეიყენო რაღაცაში, მაგრამ და პატარა ხელი რო შევავლოთ, კაი იქნება. ახლა რაღაც სპორტ დარბაზი რო გაკეთდეს, რაღაცა ან ცეკვის დარბაზი რო გაკეთდეს, ან თუ მინდა აგერ ახლა პატარა სტადიონი რო გაგვიკეთონ ახლოსში და რაღაცა 2 კილომეტრი გვიწევს გავლა და მე გვიწევს ფეხბურთის თამაში და ამას ჯობია რომ პატარა აგერ ახლოსში გაგვიკეთონ და ფეხბურთი ძალიან მიყვარს და ამიტომ გავამახვილე სტადიონზე ყურადღება და ამ სტადიონის გაკეთება ბევრ ახალგაზრდას მიანიჭებს ბედნიერებას აქაც ვფიქრობ ყველას ძალიან უყვარს და პრინციპში ამის ლაპარაკს აზრი არც აქვს შეიძლება იმიტომ რომ ბევრჯერ დასმულა საკითხი ბევრ ადგილას და მაინც რეაგირება არ ყოფილა. არის თუ არა საჭირო სოფელს ჰქონდეს საკუთარი ბიბლიოთეკა? კი, რა თქმა უნდა, აუცილებელიცაა, რადგან სოფელში მცხოვრებ მომავალ ახალგაზრდა თაობას და ნებისმიერ წიგნის მოყვარულს უნდა ჰქონდეს იმის საშუალება, რომ რამოდენიმე საათი მივიდეს ბიბლიოთეკაში და წაიკითხოს მისთვის სასურველი წიგნი, რომელიც მას დაეხმარება ჯანსაღ ცხოვრებასა და უკეთეს მომავლისაკენ სწრაფვაში. კულტურის სახლი, რომელიც გაიხსნა გასული საუკუნის 60-იან წლებში, ატარებდა უამრავ სახეს დატვირთვას. აქ იმართებოდა კრებები, დღესასწაულები, იყო ბიბლიოთეკა, თეატრი, ასევე სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი. დღესდღეობით არის მუსიკოსთა რჩენილი, ჩემნაირად კარგი იქნება თუ აქ გაიხსნება კინოთეატრი, რადგან ეს მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ახალგაზრდების აღზრდასა და განათლებაში, ასევე დიდი სტიმული იქნება ჩვენი სოფლისათვის.